აბა უყურე რა კაზანოვაა შენ წარმოიდგინე ქურდღელი. მოკლედ ესეთი რამეა რა. ლომსთან მივიდა და მე ხო შენი ნათულელი ვარ და მომეცი უფლება რომ ჩემ გემოზე ტყეშიო რა. ვისაც მინდა რომ ამოარტყავ და გევივლი გევისერნ და თან აბრექილი ვივლიო რა წარმოიდგინე. ხო და გეიარა ახლა და ამოკრა წიხლი დათვმა შემოხედა და აუფუ და აი ეს ხო ლომის ის არისო ნათლულიო და ვერაფერს ვერ ეუბნო გევლის გეისეირნებს ახლა. ხო და მოკლედ კრება რომ მოიწვია ლომმა ყველა ხო გააფრთხილა მაგ შემთხვევაში რომ კურდღელს ხელი არ დააკაროთ არავინო. ნათლულია ჩემიო. ა? ხო, ჩემი ნათლულია. ყველა მიცის ახლა ეს ამბავი. მერე გეიარა მგელს ამოარტყა კიდე მერე იმას მერე და ბოლოს გეინახა ღორი ჩიჩქნის რაღაცას რა, ეშვების ჩიჩქნის მივიდა და მოკრა და ეს გამეეკიდა ეს ღორი ახლა, ხო, წარმოიდგინე და მოდევს ეს კურდღელიც რა შვები და როგორც იქნება პატარა ხის ფესოსში არის შესაძლებელი და შესაძლოა იქიდან გამოყვეს და ღორო კრებებზე რატო არ დადიხარო?